პასტორ მარკ ბერნს კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და დიდი პატივია თქვენთან შეხვედრა. დიდი მადლობა რომში სტუმრობისთვის. ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ კვლავ გესალმებით ევროპაში. ყველამ ვიცით თქვენი სულიერი დიპლომატიის მისიის შესახებ. გთხოვთ, მოგვიყევით ამ ინიციატივის შესახებ. და როგორ ავრცელებთ სულიერი დიპლომატიის იდეას აქ, ვატიკანში. პირველ რიგში მინდა ვუთხრა ალატრას და თქვენს ყველა მოხალისეს, რომ თქვენ წარმოუდგენელ საქმეს აკეთებთ მშვიდობის დასამყარებლად და ადამიანობის გასავრცელებლად მთელ პლანეტაზე. კიდევ ერთხელ, თქვენს შესანიშნავ პრეზიდენტთან და მთელ თქვენს გუნდთან მუშაობის შემდეგ ყველა კონტინენტზე, სადაც კი ვყოფილვარ, შემიძლია ვთქვა, რომ ყველგან ერთსა და იმავეს ვხედავ. თქვენ მხოლოდ სიყვარულს ავლენთ. ამიტომ ჩვენი ერთობლივი მუშაობა სულიერი დიპლომატიის იდეის მთელ მსოფლიოში პოპულარიზაციისთვის ჩემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს. ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში თქვენ და მე გვაქვს ერთი და იგივე გზავნილი და ერთი და იგივე მისია, რაც არის ომების დასრულება და მშვიდობის დამყარება ყველა ადამიანისთვის, მიუხედავად მათი კანის ფერისა, რასისა თუ კულტურისა, ან ვის ელოცულობს ადამიანი ან რელიგიისა. ყველა ადამიანს აქვს უფლება იყოს თავისუფალი. და ეს არის ჩვენი მისია. სწორედ ამას აკეთებს სულიერი დიპლომატია. ჩვენ არ ვატარებთ იარაღს, ჩვენ სიბრძნეს ვატარებთ. ჩვენ შეგვიძლია ვიმოქმედოთ საზღვრებსა და კონვენციებს მიღმა რწმენის სახელით. ამიტომ, როდესაც ვესაუბრები ინდუისტ მკურნალს, ბუდისტ ბერს, ისლამ იმამს ან კათოლიკ მღვდელს, ჩემი მიზანი ყოველთვის ერთიანობისა და მშვიდობის დამყარებაა. ჩვენ ამას ჩუმ დიპლომატიას ვუწოდებთ. ეს არის ის, რასაც პოლიტიკოსები ვერ აკეთებენ. მე უნდა ვეცადო, რომ მშვიდობა და სტაბილურობა დავამყარო მსოფლიოს იმ რეგიონებში, რომლებიც ყველაზე მეტად იტანჯებიან ომით. ეს სულიერი დიპლომატია. ეს მხოლოდ ლაპარაკი არ არის. ჩვენ რეალურ საქმეს ვაკეთებთ. როგორც კი დავტოვებთ ვატიკანს, ულამაზეს ვატიკანს, რომს პირდაპირ კორეაში გავფრინდებით. იქ დედამუნისთვის რთული სიტუაციაა და გაერთიანების ეკლესია დევნილი ხდება. სწორედ აქ არის საჭირო სულიერი დიპლომატია. პრეზიდენტი ტრამპი იქ იქნება ამავე დროს და ჩვენც იქ ვიქნებით, რათა რაც შეიძლება მეტი მშვიდობა დამყარდეს. ლოცულობ იმისთვის, თუ რამდენი რამ მიიღწევა ალატრასთან ჩვენი პარტნიორობით, ამ საოცარ ორგანიზაციასთან და თქვენი შესანიშნავი მოხალისეებით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. თქვენ ნამდვილი შთაგონების წყარო ხართ. ვხედავ მოხალისეების ძალას და სიყვარულს, რომელსაც თქვენ ყველანი იჩენთ კაცობრიობის მიმართ, ქების მოლოდინის გარეშე, ინტერვიუების მიცემის გარეშე, თქვენი შრომისთვის მადლიერების სიტყვების მოსმენის გარეშე. თქვენ ნამდვილი უცნობი გმირები ხართ. სწორედ ამიტომ თანამშრომლობთ და ჩვენი გზავნილი მთელ მსოფლიოში ვრცელდება. ასევე მარინა და მისი შესანიშნავი საქმე. გულის სიღრმიდან ვუხდი მადლობას მას, რადგან მქონდა შესაძლებლობა დრო გამეტარებინა თქვენს შესანიშნავ პრეზიდენტთან და ის სიკეთე, რომელსაც ისავლენს კულისებს მიღმა, კამერის წინ და მის მიღმა, მიმართულია ერთი რამისკენ, მისიისა და მხოლოდ მისიისკენ. ამიტომ ვიცი, რომ თუ ჩვენ საქმეს გავაგრძელებთ, მივახცევთ მსოფლიო მშვიდობის მიზანს. დიდი მადლობა ალაჩვას მოხალისეებისადმი თქვენი მხარდაჭერისთვის და სულიერი დიპლომატიის მისიებში სხვადასხვა ქვეყანაში მოგზაურობის გეგმების გაზიარებისთვის. ასევე მინდა გკითხოთ ცვლილებების გლობალური ლიდერების სამიტის შესახებ. რა სელით ამ ღონისძიებიდან? ის ვატიკანში, მეცნიერებათა პონტიფიკალურ აკადემიაში იმართება. გაქვთ რაიმე განსაკუთრებული მოლოდინები, რადგან ღონისძიება წმინდა ადგილას ტარდება? ეს არის ინტერრელიგიური ღონისძიება. და კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო პროფესორ ანდრეოლის ამ შესანიშნავ ღონისძიებაში მონაწილეობის მისაღებად მოწვევისთვის. ცვლილებების მეათე ყოველწლიური გლობალური ლიდერების სამიტი, რომელმაც, როგორც თქვენ აღნიშნეთ, შეკრიბა მსოფლიო ლიდერები, მსოფლიო მშვიდობის მოძრაობის ლიდერები სხვადასხვა პოზიციიდან შეიკრიბნენ იმის განსახილველად, თუ როგორ წავწიოთ პროცესი წინ და როგორ შეგვიძლია გავაგრძელოთ თანამშრომლობა. და მშვენიერია, რომ ჩვენ შევიკრიბეთ ისეთ სულიერ ადგილას, როგორიც ვატიკანია. ეს არის ქრისტიანობის ერთ-ერთი მთავარი ცენტრი მსოფლიოში და არა მხოლოდ ქრისტიანობის. ყველა რელიგიის წარმომადგენელი აქ მოდის, რათა პატივი მიაგონ და პატივისცენ კათოლიკურ ეკლესიას, მსოფლიოში უდიდეს ქრისტიანულ ეკლესიას. ასე რომ ასეთ შესანიშნავ ორგანიზაციასთან თანამშრომლობა და შესაძლებლობა ვისაუბროთ ისეთ წმინდა ადგილას, როგორიც პაპის მეცნიერებათა აკადემია, უდიდესი პატივია. ძალიან ვამაყობ, რომ ერთ-ერთი მომხსენებელი ვარ. მაგრამ კიდევ ერთხელ, ეს უბრალოდ იმის მაჩვენებელია, თუ რას აკეთებს ალატრა. თქვენ ხართ ეპიცენტრში მსოფლიო მშვიდობის დამყარებისა და მსოფლიო ლიდერების გაერთიანების გულში. და ეს მხოლოდ დასაწყისია, რადგან ჯერ კიდევ ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი.
მოუთმენლად ველი ვაშინგტონში დაგეგმილ ღონისძიებას. ვიცი, რომ ამაზე მკითხავთ. მთავრობის მუშაობა დახურულია, ამიტომ ღონისძიების გადადება მოგვიწია. ლოცულობ, რომ ორივე პარტიის, დემოკრატებისა და რესპუბლიკელების წარმომადგენლები ვაშინგტონში მოვიწვიოთ, რათა მთავრობამ მუშაობა განაახლოს და შემდეგ მსოფლიო ლიდერები კვლავ შეიკრიბონ კაპიტოლიუმის ბორცვზე, რათა მოისმინონ ალატრას პარტნიორობისა და იმ შესანიშნავი საქმეების შესახებ, რასაც თქვენ აკეთებთ მშვიდობის დასამყარებლად და ისაუბრონ სულიერ დიპლომატიაზე. მე მაქვს ეს შესანიშნავი სამკერდე ნიშანი, რომელზეც ყველა საუბრობს. ყველას სურს ის. ასე რომ, თქვენ უნდა იმუშაოთ, თქვენ უნდა გააკეთოთ ის, რასაც აკეთებთ. თითოეული თქვენგანი სულიერი დიპლომატიაა და თქვენ იმსახურებთ სულიერი დიპლომატიის სამკერდე ნიშანს. დიახ, ზუსტად. ძალიან შემაძრწუნებელია იმ ადამიანების სახეებზე ღიმილის დანახვა, ვისაც ცუდად ექცევიან იმის დანახვა, თუ როგორ ეძებთ გზებს, რათა უზრუნველყოთ, რომ სამართლიანობა აღსრულდეს მათთვის და მაინც ამავდროულად ძალიან შემაძრწუნებელია, როდესაც ხედავ, როგორ გიბოჭავენ მოხალისეებს ხელებს. პროფესორი ანდრეოლიც წაიკითხავს პრეზენტაციას მომავალ კონფერენციაზე. დიახ, ის ისაუბრებს. მან მიიღო მოწვევა და ძალიან ბედნიერია, რომ ჩამოვა. იქ მთელი მსოფლიოდან ხალხი გვეყოლება. პროფესორი პირადად იქნება იქ და ხვალ მას ჯილდოს გადავცემთ. მან უკვე იცის ამის შესახებ, მაგრამ ჩვენ მას სპეციალურ ჯილდოს გადავცემთ განსაკუთრებული სულიერი დიპლომატის, ასეთი გრანდიოზული ღონისძიების ორგანიზებისა და მოგცა საშუალება ყოფილიყავით ამის ნაწილი, მოგცა წვდომა იმ ადგილებში, სადაც ადამიანების უმეტესობა ვერ ხვდება, რათა გქონდეს საშუალება ვიქადაგოთ სახარება, ჭეშმარიტებისა და მშვიდობის სიტყვა გავრცელოთ და ხელი შეუწყოთ, რომ ადამიანები გაერთიანდნენ დიდი საქმეების გასაკეთებლად და ერთმანეთის დასახმარებლად. დიდი მადლობა ამის გაზიარებისთვის. ჩვენ გვესმის, რომ სულიერი დიპლომატია ერთიანობას გულისხმობს. როგორ შეგვიძლია ეს ავუხსნათ ჩვეულებრივ ადამიანებს? სულიერი დიპლომატია არის ნებისმიერი მორწმუნე, რომელიც ლოცულობს თავისი პოლიტიკური ლიდერებისთვის, მიუხედავად იმისა, რომელი ქვეყნის მოქალაქეა. თუ აქტიურად ლოცულობთ თქვენს ქვეყანაში სულიერი ან პოლიტიკური ლიდერებისთვის და აკეთებ ყველაფერს, რომ პოლიტიკურმა ლიდერებმა სარგებელი მოუტანონ თავიანთ ხალხს, რომ მათ ახსოვდეთ, რომ მათ მიერ ფლობილი ძალაუფლება განკუთვნილია იმ ადამიანების დასახმარებლად, რომელთა ხელმძღვანელობაც მათ ევალებათ, არა მათი ჩახშობისთვის, არა მათთვის ბრძანებისთვის, არა მათი არასათანადოდ მოპყრობისთვის და არა მათი ძალაუფლების ბოროტად გამოყენებისთვის, არამედ ძალაუფლების გამოყენებისთვის ადამიანების ცხოვრების გასაუმჯობესებლად. თუ ლოცულობთ თქვენი რწმენისთვის და დგახართ მათ შორის, ვინც აქტიურად ლოცულობს თავისი პოლიტიკური ლიდერებისთვის, მაშინ თქვენ სულიერი დიპლომატი ხართ და ჩვენ გვსურს, რომ მონაწილეობა მიიღოთ ჩვენს საქმიანობაში. ჩვენი ვებსაიტია spiritualdiplomats.org. იქ შეგიძლიათ ისწავლოთ, თუ როგორ გახდეთ სულიერი დიპლომატი. და რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად მოგცემთ ასეთ სამკერდე ნიშანს. ისინი სპეციალურად შევუკვეთეთ. მაგრამ ეს უბრალოდ სიმბოლოა, რომელიც მსოფლიოს აჩვენებს, რომ შენ აქტიური ადამიანი ხარ, მორწმუნე, მაგრამ ასევე პოლიტიკურად ორიენტირებული, რომელიც ხელს უწყობს მშვიდობის დამყარებას და ახსენებს არჩეულ თანამდებობის პირებს, რომ მათ ბოროტად არ უნდა გამოიყენონ თავიანთი ძალაუფლება, არამედ გამოიყენონ იგი ხალხის საკეთილდღეოდ, გამოიყვანონ ისინი სიღარიბისა და გაჭირვებისგან, ემსახურონ მათ. ბოლოს და ბოლოს, პოლიტიკოსები მოდიან სამსახურში და არა იმისთვის, რათა მათ ემსახურებოდნენ ის ადამიანები, რომელთა მსახურებისთვისაც ისინი იყვნენ არჩეული. რა შესანიშნავი გზავნილია. მადლობა გაზიარებისთვის. როგორ წარმოგიდგენიათ სულიერი დიპლომატიის მომავალი? როგორ შეიძლება მისი განვითარება და როგორ შეიძლება ვინმე გახდეს სულიერი დიპლომატი? მისიის ზრდას ვწინასწარმეტყველებ. ჩვენ ახლახან დავიწყეთ ჩვენი საქმიანობა, მაგრამ უკვე თითქმის ყველა რელიგიას მივახციეთ. არც ერთ რელიგიას არ უარუყია სულიერი დიპლომატიის იდეა. არც ერთ ადამიანს, ვისთანაც მისაუბრია, მიუხედავად მათი რელიგიისა, არ უარუყია ჩვენი საქმიანობის იდეა. ბოლოს და ბოლოს, ჩვენ ვაშენებთ ყველა სარწმუნოების მამაკაცებისა და ქალების ქსელს, რათა შევძლოთ კომუნიკაცია იქ, სადაც მთავრობებს არ შეუძლიათ, წასვლა იქ, სადაც ქვეყნებს შორის შეთანხმებები ხელს უშლის და საუბრები ვაწარმოოთ ხობის ორივე მხარეს, სადაც მოწინააღმდეგეები ერთმანეთს იარაღს უშვერენ, ჩვენ, სულიერ დიპლომატებს, შეგვიძლია მშვიდი დიპლომატია ვაწარმოოთ. როგორც პასტორს, შემიძლია ვესაუბრო ისლამური მამს და ეს საუბარი რწმენის საფუძველზე ვაწარმოო, ამავდროულად თავი ავარიდო იმას, რასაც მედია ავრცელებს. ბოლოს და ბოლოს, მედია საშიშია, უკიდურესად საშიში. მედია პრობლემის ნაწილია. მედია ინფორმაციას ცალმხრივად ავრცელებს. მათ საკუთარი დღის წესრიგი აქვთ და ხალხს ერთმანეთის წინააღმდეგ
წინააღმდეგ აღზევებენ. მაგრამ ჩვენ როგორც მორწმუნე ადამიანებს შეგვიძლია გვერდია უვაროთ მედიის მიერ გადაცემულ ინფორმაციას და ერთმანეთთან პირდაპირ კომუნიკაცია გქონდეს, რათა დავინახოთ, რა ითქვა სინამდვილეში და რა ხდება სინამდვილეში. ზუსტად ეს მოხდა უკრაინაში. მე შევძელი კომუნიკაციის დამყარება მედიისა და მათ მიერ გავრცელებული ტყუილის გარეშე და მივხვდი, რა იყო სიმართლე. როდესაც ვესაუბრე უკრაინაში ებრაელ რაბინებს, უკრაინის მთავარ რაბინს, აღმოვაჩინე, რომ მედიაში ნათქვამი არ შეესაბამებოდა ადგილზე არსებულ რეალურ ვითარებას. ამიტომ მე მჯერა, რომ ჩვენი მისია გააგრძელებს განვითარებას. სულ უფრო მეტი ადამიანი აცნობიერებს, რომ პოლიტიკა კლავს ადამიანებს და აზიანებს მათ. ცხოვრობთ თუ არა სუდანში, სომალიში, სამხრეთ თუ ჩრდილოეთ კორეაში, პოლიტიკა კლავს ადამიანებს, რადგან მედია გამოიყენება როგორც იარაღი. მაგრამ ჩვენთვის, ვინც რწმენით მოქმედებს, ჩვენთვის, ვინც მსოფლიოში მოქმედებს, ჩვენთვის, ვისაც სხვა დღის წესრიგი არ აქვს, გარდა იმისა, რომ დაეხმაროს ყველაზე გაჭირვებულებს, როგორც პავლე ამბობს ბიბლიაში, რათა ისინი აღდგნენ ფერფლიდან, რათა ყველაზე გაჭირვებულებს ჰქონდეთ საკვები და თავშესაფარი, რათა მათი განათლების, რასის, კანისფერის, მრწამსის ან რელიგიის მიუხედავად ჰყავდეთ დამცველი, რომელიც იბრძოლებს მათთვის და უზრუნველყოფს მათ მშვიდობიან და ჰარმონიულ ცხოვრებას. სწორედ ამისთვის ვიბრძვით ჩვენ და ეს უმრავლესობაა ჩვენგან. სწორედ ამისთვის ცემს ჩვენი გული. რამდენიმე პოლიტიკოს, რომლებიც მთელ ფულს აგროვებენ, არ აინტერესებს ჩვეულებრივი მამაკაცები და ქალები და ასეა მთელ მსოფლიოში. ისინი იყენებენ რწმენას და რელიგიას. ისინი აყენებენ ქრისტიანებს მუსლიმების წინააღმდეგ, მუსლიმებს ქრისტიანების წინააღმდეგ, ქრისტიანებს ებრაელების წინააღმდეგ, ებრაელებს მუსლიმების წინააღმდეგ. და ისინი გვტოვებენ სიძულვილის ამ ციკლში. მაგრამ არსებობს გაგება, რომ ჩვენს უმეტესობას, თუ არა ყველას, ერთი და იგივე სურს. შეიძლება სხვადასხვაგვარად ვატაროთ წირვა-ლოცვა, განსხვავებულად ვისაუბროთ, განსხვავებულად გამოვიყურებოდეთ და განსხვავებულად ვაღიაროთ ჩვენი რწმენა და ეს ნორმალურია. მაგრამ ეს ხელს არ გვიშლის, გვიყვარდეს ერთმანეთი და გავერთიანდეთ მშვიდობისა და კეთილდღეობის საერთო საფუძვლის გარშემო ყველა მამაკაცისა და ქალისთვის. ამასთანავე, გადავლახოთ ის, რაც გყოფს და მივიღოთ ის, რაც გვაერთიანებს. ვხედავ, რომ ეს პროცესი ექსპონენციურად იზრდება. როგორ შეგიძლიათ გახდეთ სულიერი დიპლომატი? ეწვიეთ spiritual diplomats.org-ს. იქ შეგიძლიათ იპოვოთ ყველა ინფორმაცია სულიერი დიპლომატიისა და ალატრას შესანიშნავი სამუშაოს შესახებ. ჩვენ ყველანი ამ პროცესის ნაწილი ვართ და ამას ერთად ვაკეთებთ. ეს გუნდური მუშაობაა. მარინა და გუნდის სხვა წევრები, მსოფლიოს მასშტაბით ათასობით მოხალისე, აღიარების სურვილის გარეშე ავრცელებენ მშვიდობისა და სიყვარულის გზავნილს. ეს არის ჩვენი მისიის არსი. პოლიტიკოსების უმეტესობა მზადაა, ლამაზი საქმეები გააკეთოს მხოლოდ აღიარებისთვის. ჩვენ მუშაობთ იმის მიუხედავად, ვიღებთ თუ არა ქებას. ჩვენი ჯილდოა, რომ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ყველაზე მეტად დაზარალებულები აყვავდნენ და ეს არის ჩვენი მიზანი. ასე რომ, არსებობს ვებსაიტი spiritualdiplomats.org. თუ გსურთ იმოქმედოთ რწმენის ინტერრელიგიური თანამშრომლობისა და ტოლერანტობის სულისკვეთებით, თუ ლოცულობთ პოლიტიკოსებისთვის და პოლიტიკურად ორიენტირებულები ხართ, იმის ცოდნით, რომ თქვენი ქვეყნის კანონები შეიძლება იყოს უსამართლობის მიზეზი, გსურს. შევერთდეთ სულიერი დიპლომატების ბირთვს და დაეხმაროთ ამ გზავნილის მთელ მსოფლიოში გავრცელებაში. მე ნამდვილად ვხედავ ამ მისიის ზრდას და მჯერა, რომ ჩვენ შეგვიძლია გადავაჭარბოთ ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას მსოფლიოში, რადგან ადამიანებს შეუძლიათ გაერთიანდნენ რწმენით. და ეს ყველაზე მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა თქვენი სიტყვებისთვის. მართლაც, ალატრას მოხალისეები მთელ მსოფლიოში ასევე ავრცელებენ უნივერსალურ ადამიანურ ღირებულებებს, ავრცელებენ ინფორმაციას ადამიანის უფლებების შესახებ და შესაძლოა, მათ არც კი ესმით, რომ ჩვენ უკვე სულიერი დიპლომატები ვართ, რადგან ჩვენ ამ მნიშვნელოვან საკითხებზე ცნობიერების ამაღლებას ვახდენთ. აბსოლუტურად მართალი ხართ. მომისმინეთ, ყველა მოხალისეს ვეუბნები, თქვენც ახლა სულიერი დიპლომატები ხართ, ამიტომ თქვენც უნდა შეიძინოთ ასეთი საყელო სამკერდე ნიშანი და სიამაყით ატაროთ, რადგან თქვენ დანარჩენ მსოფლიოს ეუბნებით, მე მშვიდობის, კეთილდღეობისა და სიყვარულის მომხრე ვარ. მე რელიგიური ტოლერანტობის მომხრე ვარ. და მე უნდა დავუჭირო მხარი ჩემს ძმებსა და დებს და არასდროს დავამცირო ისინი. თუ ამ ვიდეოს უყურებთ და ალატრას მოხალისე ხართ, მაშინ დიახ, თქვენ სულიერი დიპლომატი ხართ. დიდი მადლობა შთაგონებისთვის. რამდენიმე სიტყვა იმ ღონისძიებების შესახებ, რომლებსაც ამჟამად ვესწრებით. პროფესორმა ანდრეოლიმ გამოაქვეყნა წიგნი კვანტური ტექნოლოგიები, ხელოვნური ინტელექტი და კაცობრიობის მომავალი.
თქვენი აზრით, როგორ შეიძლება ხელოვნური ინტელექტის თემისა და მორალური საკითხების შერწყმა? და რა როლს ასრულებს ვატიკანი ამაში? ხელოვნურ ინტელექტთან ან ახალ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით უმნიშვნელოვანესია მორალური კომპასის ქონა, რადგან მორალური კომპასის გარეშე შექმნილ ტექნოლოგიებს მართავენ ადამიანები, რომლებსაც მორალური კომპასი არ აქვთ. ამან შეიძლება გამოიწვიოს კორუფცია და დამახინჯება, სადაც მთელ სამუშაოს ღარიბები ასრულებენ და ჯილდოს მხოლოდ რამდენიმე მდიდარი ადამიანი იღებს. მაგრამ როდესაც არსებობს მორალური კომპასი და მეტი მორწმუნე ადამიანია ჩართული ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებულ ტექნოლოგიებში, მაშინ იგივე ტექნოლოგია შეიძლება გამოყენებულ იქნას სახლების ასაშენებლად. მისი გამოყენება შესაძლებელია უკეთესი ფერმების შესაქმნელად, მას შეუძლია ადამიანების გამოყვება და მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეში მყოფი ადამიანებისთვის დახმარების გაწევა ძალიან დაბალ ფასად. როდესაც არსებობენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ მკაფიო მორალური კომპასი, როგორიცაა პროფესორი ანდრეოლი და სხვები, რომლებიც იყენებენ ხელოვნურ ინტელექტს, ჩვენ ამაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა. კიდევ ერთხელ, თუ ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას, მაშინ მხოლოდ რამდენიმე მდიდარი და კორუმპირებული ადამიანი შეძლებს ისარგებლოს ასეთი ტექნოლოგიებით და ისინი მათ მხოლოდ საკუთარი თავისთვის გამოიყენებენ და არა ყველა დანარჩენისთვის. სწორედ ამიტომ არის ასე მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ამას ვატიკანში, რომში ვაკეთებთ. ის, რასაც პროფესორი აკეთებს, გადამწყვეტია ხელოვნურ ინტელექტში მორალური კომპასის შემოტანისთვის, რადგან ეკლესიის მამები და მორწმუნე ადამიანები ამ საკითხებს განიხილავენ. თუ ამ პროცესში ჩავერთვებით, როგორც მორწმუნე ადამიანები საიმედო მორალური კომპასით, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ტექნოლოგია არა ადამიანების განადგურების ან დამცირების, არამედ მათი ამაღლების მიზნით. დიდი მადლობა თქვენი დამაჯერებელი სიტყვებისთვის. ჩვენთვის ალატრა მოძრაობის მოხალისეებისთვის ნამდვილად უდიდესი პატივია თქვენთან კომუნიკაცია, თანამშრომლობა და თქვენთან მეგობრობა. რას უსურვებდით ჩვენს მაყურებელს? კიდევ ერთხელ მივმართავ ყველას, ვინც ამ ვიდეოს უყურებს. ამას აქ და ახლა გეუბნებით. ყველამ, ვინც უყურებს, მოусმინეთ. ეს მხოლოდ დასაწყისია. ალატრა თავისთავად უზარმაზარი ძალაა, ალატრა თავისთავად დიდებულია, მაგრამ ღმერთმა შეგვახვედრა, რომ გამომიყენოთ მერუპორად, რაც შეიძლება ხმამაღლა გაისმას და მთელ მსოფლიომ გაიგოს, თუ რას აკეთებს ღმერთი, როდესაც ჩვენ თანამშრომლობ. საოცარი რამ მოხდება და თქვენ ამ პროცესის ნაწილი ხართ, ამიტომ ნუ იხოხმანებთ. ეს ადრეც მithქვამს, ნუ დაიღლებით და ნუ დადარდიანდებით, რადგან კიდევ ბევრი სიცოცხლე გვაქვს გადასარჩენი. მეტი ადამიანი უნდა გამოვყვებოთ, სამართლიანობა უნდა დავამყაროთ იქ, სადაც უსამართლობაა. მეტი ადამიანი უნდა გავათავისუფლოთ ციხიდან. და მხოლოდ შენ, სადაც არ უნდა იყო, რაც არ უნდა პატარად გეჩვენებოდეს თავი, პატარა არ ხარ. შენ ერთი მარცვლის ნაწილი ხარ. ჩვენ შენ გვჭირდები. როდესაც ბევრი მარცვალია, დიდი ძალაა. შეიძლება იგრძნოთ თავი ისე, თითქოს მხოლოდ მარცვლის ნაწილაკი ხართ, მაგრამ არა, თქვენ უფრო დიდი მთლიანობის ნაწილი ხართ. როდესაც ყველა მარცვალი ერთ თასში თავსდება, ჩვენ ერთი ძალა ვხდებით. ზუსტად ეს ხდება ახლა, როდესაც ერთად ვმუშაობთ. თქვენ ამ მარცვლის ნაწილი ხართ და ჯერ კიდევ ბევრი ბოროტებაა, რომელიც ერთად უნდა დაუძლიოთ.